¡Ay, me rato, rato, rato! ¡Uy, me creo que se me sale la gila aquí a restaurante bachide! What up? It's Becca. გამარჯობა ჩემო კარგო ხალხო, როგორ ბრძანდებით? ეს არის ახალი თამაში სინ, რომელიც გადმოცეს კიმაილერზე და უნდა განვიხილოთ, შევხედოთ რა არის, როგორ არის და რატო არის. არაფერი არ ვიცი თამ თამაშზე, არის უბრალოდ იჭუნა, რომელიც ტირის და დარბის. იქნებ რამე კაი ისტორია აქვს ამ თამაშს და უბრალოდ არ ვიცით. ნახოთ, შევხედოთ, გავარკვიოთ რა არის და როგორ არის. აწი ვიდეოები სხვადასხვაგვარად დაიწყება ხალხო, უკვე გვექნება რენდომ კომენტარები, რატომაც არა. ის რომ თუ გნებავთ რომ შემდეგი რენდომ კომენტარის ავტორი გახდეთ, უბრალოდ უნდა დააკომენტაროთ ამ ვიდეოზე რამე საინტერესო. და დღევანდელი პირველი რენდომ კომენტარის ავტორი იქნება Hipster BM BM, რატომ ამპარე ნიკნეიმი? მეთქი ვერ მიხვდებიან, გამომიჭირეს. კაი, დავიწყოთ ახლა და შევواردეთ პირდაპირ თამაში რა არის, როგორ არის, შევხედოთ. მუსიკა აქვს ამ თამაშს საერთოდ? Game Music One ეგ არის, ხო? დავიწყეთ. Hello. It's better. კაი. მუსიკა არ არის? ჰა? მუსიკა მინდა. აა, ხალხს გაურბი ვართ. რა პონტია? უი, რა მოხდა? აუხტი. ჰეი, რა უნდა ვქნა? აა, უი, ხო, მივხვდი. კიდე შევეჯახე, რა ხდება? აა, ვაფშე იქ ის. ჰოპ, ჰოპ, ჰოპ. ოჩახ. აყლიდან. ეხლა მუსიკაც გვაქვს. დავიწყეთ. ბიჭუნაო, ნუ ტირი. Okay, წავედით. ვერ მივხვდი რატო, როგორ ისთვის, მაგრამ რავი, კარგი დიზაინი აქვს ამ თამაშს. აი მე, შევეჯახე და ბლაუნ წამოსულიყავი. აუ, წავიქეცი. რა პონტია? რა ხდება? ვერ გავიქი, ვერ მივხვდი. Okay, კაი, ხა, ცოტა სერიოზულად. რატო ტირის ეს ბავშვი მაინც ვერ გავიგე? Okay, გავიგე, გავი, გავი. და წავიდე, მიდი მალე. მიქსი ახტომარი. დავხუჭოთ ყურები. ესე იგი, შუაში შემილია გავლა, შემილია აქაც შუაში გავლა მგონი, აქ შემილია იქითან აქეთ გავლა, შვენიერია, კაია, აქ შემილია აქეთ გავლა. ჰოპ, ჰოპ. კაია, მგონი დაუმოყამე. ეს ასე. ახტობა. აი, არ ვიცოდი ესე თუ ყოფილი. ო, აპ, ახტი. აი, ბა, ახტი. რა უნდა ვქნა? ჰოპა, გამოვიდა. აი! ნუ! აუ, ნახტარიყავი. აი, ჩაიკუზე, რატო ჩაიკუზე? ჩეკპოინტები არა? აუ, თავიდან დაიწყო. კაი, გამარკვიეთ რა ხდება. ანუ, აქამდე უნდა მივიდე, კაი, ეგ მივხვდი მაგას. მეტი, გაიქეცი, გაიქეცი ბავშვო. ეს პოინტებიც უნდა ავაგრო ალბათ, ხო? ჰოპ. აი, წაიქცა მაინც. აკეთ. ვერა. ნუ. არ წააგო. აი მე. აი ამებზე აღარ ვღელო ამ პოინტებზე თუ რაც არის. ახტი. ეგ ახარ. შეიძლება ძნელი არ ჩანს მანდა, მაგრამ აი მიჭირს. დახუჭე. აპ, აპ, აპ. არ გინდა ახტი. ახტი, დაბადაბლა. უი მე დედა. ახტი, ახტი, რატო ისევ ესე? ისევ აქ ჩავბანძდი, кайყო. აქ წამოდი. იქ წადი და ზ. ნუ ყველი. ახტი. თან. აუ, არასწორად ახტი. ახტი. აკეთ რატო, რატო, რატო წამოხედი, აი მე პატარა მომეჩენა. რეიჯი თამაში თუ იქნებოდა არ მეგონა. დავაი, მიდი. გაიქეცი ნუტირი. უცნაური კონტროლები აქვს და მაგიტო ვაგებ ხალხო. არ მეჩხუბოთ. ოკეი, მიდი. ყურები დახუჭე თან. აუ, კიდე აქ წავიქეცი. აი მე რატო, რატო, რატო? უი მე კრომ კაშე მე შალა გილა კი არა სურა დავაჭიდე. ნერვები. დიზაინი კარგი აქვს, მაგრამ აი ეს არ მომეწონა კონტროლები. შენ ამას შეძლებ, ბიჭუნავ. აი, დახუჭე. ახტომა ხო ამითაა, კაცო? აი მეთა ახტომა ხო? აი მე. სტრესში ვარ უკვე.
ჰუ მეტე ყურები დახუჭე დროზე გადახდი ჰოპ კაია ჰოპ ჰოპ ეხლა აი ასე შორს არ წავსულ ვარ რა ხდება აკეთ იქით ჰოპ ჰოპ აი წავიქეთ ახტი ჰოპ აი აქ არ შეიძლება ალბათ ზ ჰუ ახლა რა უნდა ვქნათ? რა მოხდა? აუ ყურებს აუ ყურებისთვის ხელი არ უნდა გამეშვა. თავიდან დასტრესილი ვარ. ან ჩემი სიცოცხლების აწერიან, რა არის, რა ხდება, რატო ხდება, რისთვის ხდება. სოციოფობი ბავშვი დარბის აკეთიქით, რა პონტია ვეღარ გავიგე. ანუ როგორც მივხვდი ჩვენ ვართ სოციოფობი ბავშვი და ვცდილობთ სადმე გავიქცეთ? რაღაცგან გავიქცეთ, ვიღაცისგან? ხალხისგან? უი მე კიდე აქ რატო? როგორ ვერ უნდა მივიდე აქამდე? როგორ ერთი ლეველი არის ალბათ სულ? რატო არ შეიძლება რომ ფეისი იყოს ახტომა? უბრალოდ ვერ მიხდებოდ. ანუ ესეთი თამაში არა ნელ-ნელა რომ ამუღამებ რა, ეგეთი ტიპის თამაშია. აუ, საკმარისად დაлахვდი. ახტი! ახტი! ანუ ის გზა რომელზეც დავდივარ განათებულია შავად კიდე, ჰაილაიტი აქვს აკეთებული შავად ალბათ და აგეთ თუნდა მივხვდე. უი! უი მე დედა. არა არქნა, კატა ფისო. ეს რაღა იყო? წითელი რაინ თორნო შევსულიყავი? გავჭედა გეფცებით და გავაფრენ. რატო ვარ ესეთი დასტრესილი არ ვიცი, მაგრამ ვარ. ჩემით რო დავდიოდი კიდე ხო, მაგრამ თავისით მიდის. აი მე არქნა! ვაიმე! რატო? მაინც უნდა გავიარო შანსი არა? იმედი ეს ორი გზა ვირჩიე, არა მგონია, მაგრამ მაინც ჰოპ, ახტი აქეთ, ახტი აქეთ. ვერა. კადი იქით. რა მოხდა? აქეთ უნდა წამოსულიყავ ისე, ჰოპ. იქით, ახტი, ახტი, ახტი. წითლები არ შეიძლება ალბათ, ეგრე მგონია. აუ, ხო არ გადააფო, ნუ გარეკავ, ხა გავჭედა ვარ ვიცი. სულ ეს არის თამაში, საზრი ნერვები რომ მოგიშალოს? ჰოპ, ჰოპ. ოპა! აჰაჰა, დავამოღამე ალბათ. მე მგონი თან მაკლდება ეს ბურთები თუ რა პონტია. არა, აქეთ არ შეიძლება წასვლა. გარეკავ გეფცებით გავჭედა ვარ ვიცი. რატო, რატო წაიქეც? ბაიმე! სიმშვიდე ბექა. ალბათ 170 მეტის ნერვები აღარა მაქვს, აღარ ვიცი უკვე ეს რა თამაშია, ეს რა გამოუშვეს. რამე მიზანი გვაქვს ამ თამაშში საერთოდ? გარდა იმისა რომ ჭიშკარამდე უნდა მივიდე. არ ვიცი, ვერ გეტყვით. და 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 პლატფორმერები აქ მითამაშია ბევრჯერ თან, ძალიან ბევრი პლატფორმერი მაქვს ნათამაშები, მაგრამ ასე არ გამჭირვები არც ერთი. ახტი, ახტი კიდე. უიმე, დახუჭე ყურები. დაბლეს ჩემი სიცოცხლე თუ რა პონტია? აი კიდე ყოფილა. ხო მგონი სიცოცხლეებია ეგ. რას პრომეცავები, პრომეცი სიცოცხლე მექნება? არა, აქ არ შეიძლება. გადავარდი კიდე, ვიპანიკე. აუ ფაკ. ჰოუპი არის და დისაპოინტმენტი ის გავიგეთ. ხუთი ცალი ის უდრის ერთ იმას. ანუ რაც მეც ავიღებით უკეთესიო. ოხ. დაუსწრებდი უკვე ვერ ახედა. აუ რა ვქენი! არა, სანსი არ არის, აღარ შემიძლია შო მოვჭით, აღარ მინდა. ასე თუ ჩაუჭექი ამ თამაშს საათობით უნდა ეჩალიჩო, რა პონტია, ვეღარ გავიგე. მოკლედ აქ დავთავებთ ამ ვიდეოს. თუ მეგეწონათ დალაიქეთ, თუ არ მოგწონათ დისლაიქი დაუწერეთ. ძალიან მინდა რომ დისლაიქი დაუწერთ, იმიტომ არ მომიწონა ეს თამაში. თუ მოგწონთ რეიჯ თამაშები და თუ მოგწონთ აი ეს ნერვების მოშლა, მაშინ თქვენთვის აი ეს თამაში ჩემთვის ნამდვილად არ აღმოჩნდა. გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დალაიქეთ ეს ვიდეო კიდევ უფრო მეტი სახალისო ვიდეოების სანახავად. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და Peace!